გავიგე. მოგესალმებით. დღეს გადაცემაში ლორდი დარქუ და მისი მეგობრები განვიხილავთ ინტერგალაქტიკურ პრობლემას თუ რატომ გაძვირდა მუტები. დღეს გვყავს სტუმრად ბატონი ყოყმჭყი პლანეტიდან ხოუნძინგანდი. გამარჯობათ ბატონო ყოყმჭყი. აღიზარეს, აღიზარეს. მოგიყვება. აუ დოლე ხელახლა. ეს რა ჯი რა რა ჩაიწეროს მე მოვჭით რა დაიწყე. გამიჯრებება იყო გამოყოლი. განვაგრძოთ ჩვენი შოუ, ესე იგი. ღვთის წყალობაა ის რომ არსებობს მუტელი, მაგრამ რატომ და სატანა ჩაერია ჩვენ საქმეებში და მუტელი გაძვირდა. სავალ ბატონმა ყოყმჭყანმა განაცხადა რომ მუტელი გაძვირდა ორჯერ, მაგრამ ისეთივე მუტელი დარჩა როგორც აქამდე. დიახ ბატონო, გეთანხმებით ყველანაირად. ხო იცით ეხა ინტერგალაქტიკური გაგება არაა კაი ბიჭური გაგების ფონდში. როგორც ყოველთვის ვიცით, ჰუმანოიდი ჰუმანოიდს გაუგებს. და თუ მუტელზეა საუბარი, არა ჰუმანოიდს. ესე იგი, ეს ხო, შემდეგში იმან გაიგო რა. უცენზურო სიტყვები არ იხმაროთ და ამოვიღოთ ჩვენი ლექსიკონიდან თუ შეიძლება. ესე იგი. აი აუდიტორიაში ვხედავ მე ვიღაცას უნდა თქვას რაღაც. გისმენთ ბატონო, გისმენთ. დიახ, თქვენი შეკითხვა ბატონო ყოყმტანჯ, ხო თუ პასუხი. კითხვა მაქვს თუ შეიძლება. დიახ, გისმენთ თქვენც. ის როდის გეღისას ბოლოს მუტელი? როდესაც ილიას ესროლა ძვირ. შენ არა იმას მეორეს. დიახ. მე რა შემიყვე? ანუ როდესაც ილიას ესროლეს წიწამურში, მაშინ ჩვენ თუ ყრეს ხარ ეს მუტელში. არა. ხო, რაღაც ეგრე გავიგე. მე ყლეობა. წმინდანია ყლეობა. ეს რა? ეს ხომ ვერაგობაა. გომბიო. არა. აი ჩემი ორმოდან. გააჯვი. ესე რაღაც ამოვჭერთ. დღის გეგმაში ჩვენ გვაქვს ესე იგი მასტურბაცია, ეს უკვე ვქენით. მოვიპოვოთ თავისუფლება სექსუალურ უმცირესობებში. ესე იგი, ჩვენ მიგვაჩნია, რომ პორნო უნდა იყოს უფასო. იქ არა პატიანია თუ რა? ბატონო, გისმენთ თქვენი აზრი? დიახ. მიდი და არ დაეთანხმო რა. და ესე იგი, მინდა გკითხოთ ესეთი შეკითხვა. ბოლოს როდესაც თქვენ მოგივიდათ ინციდენტი სახლად, იმის შემდეგ რა ხდება? უი რა იყო აუ რა. გააჯი ყველა ჯერ რა უნდა აჭვანეს. ყველანი მუტელას მანგით ბრატ ისე. ნუ მე ხო, სიმშვიდე დაიცვათ. მუტელი გაძვირდა, ეხა კრიზისული სიტუაცია. არ არის დრო ყლეების. გასაჭირი გაერთიანებს და რა. დიახ, გალაქტიკები გაერთიანდება მუტლის ჟმოტებთან ბრძოლაში. ლევან ვეფხვაძე ნათლიაა, რომ ღმერთმა ეს ხომ სიმართლეა. ო, მანდარინი გამწვარა. ბატონო ისა, მუტელო ჩაი მოგვიტანე რა. აი ისე გვამცირებენ და არაფრად აღარ გვთვლიან ეს მუტლები. ვახ. და ესე იგი, როცა არ ველით, მაშინ გამოჩნდება გამოსავალი. და გამოსავალი ეს არის წავედი. და სენსაცია, სენსაცია. მომბრძანეთ, მანქინის ძრევა დაიწყე. მანქი ანძრევს. და ისევ მას გამოეცხადა. შოლუფ მანქი. კლემ დაგვაბრმავო. გარყუეცრად. მანქის სიკვდილი მოეპანა ინფარქტის სახით. მიდი ინფარქტი განასახიერე. აა პირდის წყლა. გააჯი. აი ადგილი ამაღია და ბაზა.